Ethersia Kurieri 6 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გადაცემთ. Უკვე ორი დღეა მთავარი თემა ფრანგული არბიტრაჟის გადაწყვეტილება, რომელთაც ხაზარაძის კონსორციუმთან 4-წლიან დავაში სახელმწიფომ გაიმარჯვა. სასამართლო მამუკა ხაზარაძის და ანაკლის კონსორციუმის სარჩელის არც ერთი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა და მათ სახელმწიფოს სასარგებლოდ 650 000 დოლარის გადახდა დააკისრა. შეფასება კეთება ლელოში, სადაც ამბობენ, რომ საერთაშორისო სასამართლომ საქმის პოლიტიკური კონტექსტი არ დაითვალისწინა. გახარიას გუნდი მოქალაქეების შეცდომაში შეყვანის მცდელობაზე საუბრობს და თვლის, რომ ლელოს ლიდერმა პასუხისმგებლობა უნდა აიღოს და ბოდიში მოიხადოს. ჩახება საარბიტრაჟო გადაწყვეტილებას, მე ვფიქრობ, რომ ყველამ ძალიან კარგად იცის და გუშინ მოვისმინეთ ამერიკის შეერთებული შტატების სენატში განცხადება, რომ ბიძინა ივან შუმა არ აშენებინა ანაკლის პორტი დასავლელ ინვესტორებს და სამწუხაროა, რომ შედეგად საქართველოს მოქალაქეებმა დაკარგეს მაღალ ანაზღაურებადი მნიშვნელოვანი შესაძლებლობა სამუშაო ადგილების. მსოფლიოში ერთ-ერთმა ყველაზე ავტორიტეტულმა სასამართლომ უთხრა, რომ ტყუანი ხარო. მე მარტო ვკითხავს თქვენ რა, აი ეს 4 წელიწადი შენს მოქალაქეებს რო ეუბნებოდი იმას, რაც მართალი არ ყოფილა. ამაზე პასუხისმგებლობას ვინ იღებს? ან ბოდიშს ვინ უხდის ამ ადამიანებს, რომ ხალხო ამ დენიცხანი დატყუებდნენ? ეს მიუღებელია, დავუშვათ, რომ ხაზარაძე იყო სრულად მართალი ამ საკითხში და უნდა მოეგო ეს დავა. სამართლიანია, რომ შენ თვითონ დახარჯული გაქვს მაქსიმუმ, აი ყველაზე მეტი რამდენიმე ათეული მილიონი ამ პროექტში. სამართლიანია, რომ მილიარდ ნახევარს ითხო ბიუჯეტიდან? მართლ გუნჩი ამბობენ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებამ სრულად გამოაცალა საფუძველი ლელოს და ხაზარაძე ჯაფარაძის მიზნებს, რომელთა მთავარი მესეჯიც სწორედ ანაკლის პორტზე გადიოდა და რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ ეს პროექტი ხელისუფლებამ ჩაშალა. მათივე თქმით, ყოფილ ბანკირებს, რომლებმაც ქვეყანას მილიარდობით შემოსავალი და სამუშაო ადგილები დააკარგინეს, მოუწოდ კომპენსაციის გადახდა ქართველი ხალხისთვის. ფანტაზმული თაღლითები იარლიკი აქვთ ეს დამტკიცებული. ეხლა უკვე საერთაშორისო არენაზეც გამტკიცდა ეს იარლიკი. ხაზარაძე, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ იბრძოდა, ასე ერქვა იმ პროცესს, მილიარდ ნახევარ დოლარს თხოვდა, ზა მილიარდ ნახევარ ჩვენს ქვეყანას ბიუჯეტს. ესე აბანკროტებდა ქვეყანას მითუმეტეს 20-20-ში. ეს მეოთხედი იყო ჩვენი ბიუჯეტის. GDP-ის 9%. ამაზე მიდიოდა ადამიანი და წააგო და ეხლა ამბობს იმ მილიარდ ნახევარს მე სახში არ ვისაც გჯერათ ხაზარაძის რომ მოიგებდა მილიარდ ნახევარს და მე უარს ეთქოდა აი გაგატარებთ მიბზანდით პოლიტიკური კონტექსტზე თუ არის ლაპარაკი ხო არაერთი საქმე იყო რომელიც წააგეს სტრასბურგში და ეხლა უკვე ფრანგულ საერთაშორისო სასამართლოში არც ერთი საკითხი არ დატოვეს ისე რომ პოლიტიკური კონტექსტი არ დაედოთ. იგივე რუსთავი ორის საქმე გავეხსენოთ. სააკაშვილის საქმე გავეხსენოთ და ბევრი სხვა საქმე. სადაც ყოველთვის წააგეს, წააგეს, იმიტომ რომ ამ საქმეებს არც ერთს პოლიტიკური კონტექსტი არ გააჩნია. არბიტრაჟმა დაადგინა სიმართლე ხაზარაძე დამარცხდა იმის გამო, რომ ჩააგდო ანაკლის უმნიშვნელოვანესი პროექტი, ეს კი პრემიერის შეფასება. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ეს იყო ლოგიკური შედეგი, რადგან სახელმწიფომ ხაზარაძის კონსორციუმს ვალდებულებების შესასრულებლად ყველა პირობა შეუქმნა. რამდენჯერმე გადაუვადა ვადები, თუმცა ხაზარაძემ ვერცერთ შემთხვევაში ვერ შეძლო ინვესტორების მოზიდვა. ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური, თქვენ იცით, რომ სახელმწიფომ ყველა პირობა შეუქმნა. მის კონსორციუმს, ხაზარაძის კონსორციუმს იმისათვის, რომ მეზიდათ ინვესტორები, რამდენჯერმე მოხდა ასევე გადავადება თავრობის გადაწყვეტილებით, თუმცა ვერც ერთ შემთხვევაში ხაზარაძემ ვერ შეძლო ინვესტორების მოზიდვა, ჩააგდო ეს უმნიშვნელოვანესი პროექტი და შემდეგ გაგადნიერთა და იქით უჩვლა სახელმწიფოს, ამასთან დაკავშირებით სახელმწიფოსგან ითხოვდა მილიონებს იმ ვითომ ასე ვთქვათ მიღებული ზიანისთვის, რომელიც მან თითქოს მიიღო სახელმწიფოსგან. არბიტრაჟმა დაადგინა სიმართლე ამ საქმესთან დაკავშირებით და ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური გადაწყვეტილება. დამარცხდა ხაზარაძე იმის გამო, რომ მან ჩააგდო ანაკლის უმნიშვნელოვანესი პროექტი. ამ პროექტის გამო ჩვენ კონსტიტუციას კი შევცვალეთ იმისათვის, რომ ხაზარაძეს გაადგილებოდა ინვესტორების მოზიდვა, თუმცა მან ვერც ერთი ინვესტორი ვერ მოიზიდა და ეს ყველაფერი დაადგინა, რა თქმა უნდა, სათანადოდ არბიტრაჟმა.
საქართველოს საკითხზე იმსჯელეს ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში სხდომაზე, რომელიც ევროპის უსაფრთხოების გამოწვევებს ეხებოდა. კანონმდებლებმა რამდენიმე საკითხი განიხილეს, მათ შორის ევროპაში რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები, უკრაინის დახმარება და საქართველოში არსებული ვითარება. სხდომას სენატორი ჯინ შაჰინი უძღვებოდა. საქართველოზე კითხვების საპასუხოდ კი მოწვეული იყო სახელმწიფო მდივნის მოადგილე ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ჯეიმს ობრაიანი, რომელიც ცოტა ხნის წინ ვიზიტით თბილისში იმყოფებოდა. საბჭოს წევრებმა განიხილეს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონთან, ანაკლიის პორტთან, საქართველო-ამერიკის ურთიერთობებთან და ქვეყნის ევროინტეგრაციასთან დაკავშირებული საკითხები. We are first off reviewing საქართველოსთვის ჩვენი დახმარების გადახედვის პროცესში ვართ. ძალიან გვინდა მხარი დავუჭიროთ ყველაფერს, რაც დაეხმარება თავისუფალ და საამართლიან არჩევნებს. საპარლამენტო არჩევნები აქვთ, თუმცა ჩვენ ნათელი უნდა გავხადოთ ქართული ოცნებისთვის, რომ რეალური შედეგები იქნება. იქნება დიდი სამხედრო ცნების გადადება და გავაგრძელებთ იმის გადახედვას, თუ რას ვაკეთებთ. იმედი მაქვს, რომ ამის სათქმელად შესაძლებლობა შეიქმნება. საქართველოში მართველი პარტიისთვის ნათელი უნდა იყოს, რომ უკან დაბრუნების გზა არსებობს. თავისუფალი და საამართლიანი არჩევნების ჩატარება სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ ძალადობის გარეშე, ნებისმიერი გამჭვირვალობის საჭიროების შექმნა, რომელიც მათ სურთ, თუნდაც ამ უცხოური აგენტების კანონის ევროკავშირის კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოყვანა, ვიდრე რუსულ კანონთან შესაბამისობა. არ ყავდეთ ჩინეთი, როგორც ანაკლიაში ღრმაწყლოვანი პორტის შემქმნელი. ეს არის ნაბიჯები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. ძალიან შეშფოთებული ვარ საქართველოსთან დაკავშირებით, მის უკუსვლაზე, პარლამენტის მიერ უცხოური აგენტების კანონის მიღებაზე, რომელიც რეალურად იმეორებს ანალოგიურ რუსულ კანონს. მათ ეს მიიღეს ქართველი ხალხის წინააღმდეგობის მიუხედავად. რთულია იმის გაგება, თუ რატომ ირჩევს საქართველოს მთავრობა ამგვარ მიდგომას, იმის მიუხედავად, თუ მათი რამხელა ტერიტორია აქვს რუსეთს ოკუპირებული. ჩემთვის ძალიან ძნელი გასაგებია, რატომ არ უსმენს საქართველოს მთავრობა ქართველ ხალხს, რომელსაც ნათელი ელია რომ არ სურს ის მიმართულება, საითაც ისმიდის. სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში გამართული განხილვა თბილისში პოლიტიკური ურთიერთბრალდებების თემაა. ოპოზიცია შტატების მაღალჩინოსნის და სენატორების გზავნილებს იზიარებს. იმ 60-ჩამოთვლილი პუნქტიდან ერთადერთი შესაძლებლობა საქართველოსთვის ამერიკასთან ურთიერთობების აღდგენის არის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რომელსაც დარწმუნებული ვარ. ქართველი ხალხი გამოიყენებს იმისთვის, რომ აღვადგინოთ ჩვენი ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან. საქართველო მიიღავთ იზოლაციისკენ და სიღარიბისკენ. აფუჭებენ ურთიერთობებს ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან, დასაბრუნებელი გზა არსებობს და ეს არის არჩევნები, უნდა გამოვიდეთ ძალიან ბევრნი და არ უნდა გავაყალბებინოთ არჩევნები, თუ გააყალბებენ მოთხოვოთ პასუხი. არავინ უკან დახევას არ აპირებს, ჩვენს უკან საქართველოა, ჩვენ ვაპირებთ, რომ დავიცვათ საქართველო და ხალხის ხმები, რომელიც 26 ოქტომბერს დაფიქსირდა. მართველი გუნდი კი დაუსაბუთებელ ბრალდებებზე საუბრობს. უმრავლესობას კონკრეტული არგუმენტები მოჰყავს და აცხადებს, რომ კრიტიკა უსამართლოა. დავარწმუნოთ ობრაიანს და ყველა ჩვენი მეგობრები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ჩვენი პარტნიორები, რომ ჩვენი ჩინეთთან თანამშრომლობა არანაირად არ ნიშნავს რაიმე ალტერნატივას იმასთან მიმართებაში, რასაც ქვია ჩვენი საგარეო კურსი. ასე რომ ჩინეთის და საქართველოს ურთიერთობები, სტრატეგიული ურთიერთობები მოწოდებულია იმისაკენ, რომ ჩინეთის, აზიის და ევროპის ბაზრები უკეთესად დაუკავშირდნენ ერთმანეთს, მით უმეტეს რომ ჩვენი დერეფანი არის ერთ-ერთი ალტერნატიული გზა. რაც შეეხება მის განცხადებას არჩევნებთან დაკავშირებით, არ ჭირდება ამას შეხსენება, ვინაიდან სწორედაც ამიტო იქნა შემოტანილი, ამიტო იქნა გაწეული უშველებელი ხარჯები, რომ ელექტრონულმა არჩევნებმა გამორიცხოს ყოველგვარი ფალსიფიცირება არჩევნების და რასაკურველია, მაღალ ევროპულ დონეზე ჩატარდება. როდესაც საკუთარ ქვეყანაში გაქიმაზენ კაცრი კანონი, ევროკავშირის ქვეყნები მიხვდათ იმისა, რომ დაცულები არიან ნატოს კოლგით, მაინც იძულებული გახდნენ, რომ ჩვენზე გაცილებით კაცრი კანონი მიეღო და ამ დროს საქართველო მიიღო კანონი, რომელიც ავალდებულებს უბრალოდ დეკლარაცია შეავსონ წელიწადში ერთხელ. ამის გამო ამხელა კრიტიკა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობთ, ჩვენ გაგებით ვეკიდებით ამას ყველაფერს, დარწმუნებული ვართ. როგორც კი კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, ომი დასრულდება, შეიცვლება რიტორიკა, შეიცვლება ეს მიდგომა, შეიცვლება ეს დაუსაბუთებელი ბრალდებები ჩვენი ქვეყნის მიმართ და ყველა უკვე დავჯდები, გადაიტვირთება ასე თქვა ურთიერთობები.
Blinkenis sahelze tserel sartserebs Helsinkis komisia komisiis tserobis shertebuli shtatebis sakhmtsipom dimas kartulotsnobis sapatio tamjdamaris bidzina ivanishvili sinagdeg sanktsiebis datsesebisken mouzodeben tserelshi romelsats khels randomime kongresmeni atsers natkvamia rom savizo shezghudobis politika autsilebeli navjia sakartvelos mosakhleobis dasatsavat. Ნაცვლად შანტაჟისა და მუქარისა ჩვენ დაგვქონდეს ჯანსაღი საუბარი ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით, აცხადებს პრემიერი. ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ საქართველო პრაგმატულ და მეგობრულ ნაბიჯებს ელოდება, რადგან ურთიერთობების გადატვირთვისთვის ქვეყანას სწორედ შემხვედრი ნაბიჯები სჭირდება. მისი თქმით, საქართველომ უნდა აღედგინოს ტრადიციული დამაკავშირებელი ფუნქცია ევროპასა და აზიას შორის, ამისთვის კი მნიშვნელოვანია თანამშრომლობა როგორც აღმოსავლეთის, ასევე დასავლეთის მიმართულებით. Ჩეხება ქართულ ამერიკულ ურთიერთობებს ჩვენ ვართ მოლოდინის რეჟიმში, ჩვენ ვართ თავიდან ბოლომდე მზად იმისათვის, რომ მოხდეს ურთიერთობების გადატვირთვა. გვენიცით, რომ გასული 13 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაფუჭდა ამ ურთიერთობებში, შესაბამისად ურთიერთობებს ესაჭიროება გადატვირთვა. ჩვენ ვართ აბსოლუტურად მზად ამისთვის, მთავარია რომ იხილოთ შემხვედრი ნაბიჯები. არ შეიძლება აქვს და არ ქვა მეგობარი აქტი და ამ აქტის თავარ მისთან დაქციო შანტაჟი. Ну ეს თავისთავად არ არის ის ნაბიჯი, რომელიც ხელშეუწყობს ურთიერთობების გადატვირთვას. თქვენ გახსოვთ წინა ელჩის ქმედებები, ხო, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გააფუჭა ურთიერთობებში. ასეთ ფონზე ჩვენ გვჭირდება რეალური შემხვედრი ნაბიჯები იმისათვის, რომ ურთიერთობები გადაიკეთოს. ჩვენი ხედვა არის ის, რომ საქართველოს უნდა მაქსიმალურად აღუდგინოთ ტრადიციული ფუნქცია, ეს იყო დამაკავშირებელი ფუნქცია დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის, ევროპასა და აზიას შორის, იმისათვის რომ ქვეყანამ ეს ფუნქცია მაქსიმალურად აღიდგინოს, იმისათვის რომ გაძლიერდეს ჩვენი ფუნქცია შუა დერეფნის პროექტის ფარგლებში, მნიშვნელოვანია მაქსიმალური თანამშრომლობა როგორც დასავლეთის, ასევე აღმოსავლეთის მიმართულებით. ამ კუთხით ჩინური კომპანიის მონაწილეობა სანაკლის პროექტის განვითარებაში ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა. ჩინურ ტვირთებზე იქნება დიდწილად დამოკიდებული ამ პორტის ეფექტიანი ფუნქციონირება. აქედან გამომდინარე, მე არ მესმის რა არის ამ განცხადების საფუძველი. ირანში მოკლულ ჰამასის ლიდერს პარასკევს კატარში დაკრძალავენ. ისრაელის თავდაცვის ძალები ისმაილ ჰანიეს თავს თეირანში დაესხნენ, სადაც მას ირანის ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციაზე დასასწრებად იყო ის ჩასული. გავრცელებული ინფორმაციით, თავდასხმა მართვადი რაკეტებით მოხდა, დაღუპულია მისი დაცვის წევრიც. პარალელურად ისრაელის თავდაცვის ძალებმა თავდასხმა განახორციელეს ლიბანშიც. მოკლულია ტერორისტული დაჯგუფება ჰეზბოლას ერთ-ერთი ლიდერი ფუად შუქრი. ჰამასის პოლიტიკური ლიდერის მკვლელობის გამო ირანი ისრაელს ემუქრება. ოფიციალური თეირანი ამბობს, რომ მათი სტუმრის მათივე ტერიტორიაზე მკვლელობის გამო თელავივი დაიშჯება. ირანის გარდა მუქარის შემცველი გზავნილები ჰამასისა და ჰეზბოლასგანაც ისმის. ისრაელი ჯერჯერობით მკვლელობაზე არ საუბრობს, თუმცა აცხადებს, რომ ყველანაირი სცენარისთვის მზად არის. კრიმინალურმა და ტერორისტულმა სიონისტურმა რეჟიმმა ჩვენი ძვირფასი სტუმარი მოგვიკლა, რითიც დაგვამწუხრა, თუმცა ამასთან საკუთარი თავის მკაცრი დასჯისთვის მოამზადა ნიადაგი. ჰანიეს სიკვდილის არასოდეს შეშინებია და მთელი ცხოვრების მანძილზე იყო ამისთვის მზად. ჩვენს მოვალეობად მივიჩნევთ მისი სისხლისთვის შური ვიძიოთ, იმის გამო, რომ იგი ირანის ისლამური რესპუბლიკის ტერიტორიაზე მოწამეობრივად აღესრულა. მიცუა ლაილა გამით ბეირუთში შესრულებული სამუშაო იყო ფოკუსირებული და მაღალი ხარისხის. ჩვენ არ ვსურს ომი, მაგრამ ვემზადებით ყველა შესაძლებლობისთვის. ეს კი ნიშნავს იმას, რომ როგორიც საჭიროა, ისეთი მზადყოფნა უნდა გქონდეთ და ჩვენ ჩვენს საქმეს ყველა დონეზე განვახორციელებთ. მადლობა და ვაფასებ გაწეულ სამსახურს. თეირანში მომხდარ თავდასხმას მკაცრი გამოხმაურებები მოხდა რეგიონის მთავარი აქტორების მხრიდან. არაბული ქვეყნების ნაწილი ისრაელს აკრიტიკებს, ნაწილი კი დაპირისპირებულ მხარებს ვითარების დეესკალაციისკენ მოუწოდებს. ისინი თანხმდებიან, რომ ისედაც ჩიხში შესული სამშვიდობო მოლაპარაკებებისთვის ეს სერიოზული დაბრკოლება იქნება. ინციდენტი დაგმეს მოსკოვმა და პეკინმაც. ვაშინგტონი კი აცხადებს, რომ მკვლელობის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა. მოკაუტ უყვანჯუ იოკვან შიჯე ხრმად ვარ შეშფოთებული ინციდენტით და იმით, რომ ამან შესაძლოა რეგიონში სამომავლო დესტაბილიზაცია შეუწყოს ხელი. ჩინეთი მუდამ იყო რეგიონალური დავების მოლაპარაკებებისა და დიალოგის გზით გადაწყვეტის ადვოკატი. სამომავლო ესკალაცია და კონფრონტაცია თავიდან უნდა იქნას არიდებული.
Решительно осуждаем. Кицет гмобт Хамасис политикури бюрос хелмзгванелзе таудасхмас, Тейраншим дебаре резиденцияш. Эсчетева Хамасис лидерис Иранши копнисас мохта, цхадия ром ам политикурим клелобис организаторебма каргад ицоднен ту. Расашиши шедеги шеизлеба мохколода регионистуис амгуар кмедебас. Моуцодеб чартул мхареебс, тауишей каун регионис усаптхоебистуис, драматули деградациис хелшем цхоби набиджебис ган рамац. Шесадзлуа парто масштабияни эскалация гамоицуес. Арм Джерарм омигарда увалия. Дипломаты истуис отахи ковелтуис арсебопс. Мюхедаоди мисаром чвен Израилис чрдилоет сазгварзе беури активуроба вихилет та. Шешпотебуле биварт. Ром эсчейдзлеба парто масштабур кзолаши гада изардос. Гавакетепт койлаперс ром аману про парто масштаби арми игос. Чвен висурвебдит ром койлаперс дипломаты ури гзит дарегулиреба вихилот. Паразис паралимпиадазе 14 ქართველი параспортсмени аспарезებს. Тбილისში გაცილების ცერემონია გაიმართა. Параспортсменებმა ოლიმპიური ფიცი დადეს. Ისინი სპორტის 6 სახეობაში ასპარეზებენ. Паралимпиада 28 აგვისტოს დაიწყება და 8 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. Паралимпиელები პარიზში ეტაპობრივად გაემგზავრებიან. Ам скоба шинагани макс ძალიან მშვიდი და ვიცი რომ ეს სიმშვიდე დიდი წარმატების гарантия. Შესაბამისად, ჩემი თავისგან მაქსიმუმს მოვითხოვ და ალბათ დავდებ კიდევაც პარიზის 2024 წლის პარალიმპიადაზე. ძალიან დიდი мотиваციის მომცემია ის ჯილდოები, რაც მთავრობამ დააწესა ჩვენთვის სპორტსმენებისთვის. მეტად მაძლევს мотиваციას რომ გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი, ისე რაც გავაკეთებ რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად ვსაუბრობ და ერთ სული მაქვს როდის წავალ ოლიმპიადაზე, პარალიმპიადაზე და წარვადგენ ჩემს ქვეყანას. Паралимпиელების გაცილების ცერემონია საგმოსრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების არომადგენლები ესწრებოდნენ მათ ქართულ პარასპორტსმენებს წარმატება უსურეს. Მომზადებაზე ისაუბრეს და ყურადღება გაამახვილეს მთავრობის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე. ეროვნული ნაკრები პირველად სპორტის 6 სახეობაში მოიპოვეთ ლიცენზიები და პარიზში 14 პარასპორტსმენი დაასპარეზეთ. Титеული პარასპორტსმენი ამ გამარჯვებამდე მივიდა ძალიან რთული და დიდი კონკურენციის ფონზე თქვენ ბევრმა შეძლეთ შეუძებელი სოფლიოს 30-ზე მეტ ქვეყანაში აგვიჟღერებია საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი და მე დარწმუნებული ვარ შემდეგი პარიზი იქნება მე მოხარული ვარ რომ სახელმწიფო წლიდან წლამდე სულ უფრო მეტად ზრუნავს პარასპორტსმენების განვითარებაზე მათთვის ღირსეული სავარჯიშო პირობების შექმნაზე მათი შრომის დაფასებაზე და უზრუნველყოფს უმაღლესი დონის საერთაშორისო ტურნირებში მათ შეუფერხებელ და რეგულარულ მონაწილეობას თითოეულ თქვენგანი არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანას წარმოადგენს არამედ მრავალ ადამიანს რომლებიც აღთოვანებული არიან თქვენი უნარებითა და სპორტული სიმართლით თქვენ უმკლავდებით ბარიერებს ამსხვრევთ სტერეოტიპებს და თქვენი мотиваციით, შემართებით და მონდომებით ამტკიცებთ, რომ შეუძლებელი არაფერია. თქვენ ინკლუზიურობისა და მედეგობის ელჩები ხართ და თქვენი მიღწევების შესახებ ხმა მნიშვნელოვნად გასცდება შეჯიბრების ადგილს. მადლობას გიხდით სამაგალითო ბრძოლის უნარიანობისთვის. ამაყად და თავდაჯერებულად გაეგზავნეთ პარიზში. Თქვენ მთელი ქვეყანა გულშემატკივრობთ. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ზოგადად სპორტის მიმართულებით. ცხადია, ჯერ კიდევ არსებობს გამოწვევები, თუმცა მინდა ერთი რამ გაგიზიაროთ, დაგპირდეთ, რომ ხელისუფლება ყოველთვის იქნება თქვენს გვერდით. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი ინფრასტრუქტურა შეიქმნას, კიდევ უფრო მეტი დარბაზი აშენდეს, კიდევ უფრო მეტი გაკეთდეს იმისთვის, რომ სპორტი იყოს წარმატებული. Параспортсменების მიღწევებზე, გამოწვევებსა და პარიზში დაგეგმილ თამაშებზე ისაუბრა სიტყვით გამოსვლის დროს პრემიერ-მინისტრს. ირაკლი ყობახიძის განცხადებით, ოლიმპიელებისთვის მიცემული დაპირება პრემიერთან დაკავშირებით გავრცელდება. პარალიმპიურ თამაშებზეც ოქროს მედალზე დაცულია მილიონიანი პრემია, 9.5 მილიონი ვერცხლის მედლის შემთხვევაში და 250 000 ბრინჯაოზე. წარმოუდგენელი, თუმცა თქვენი ნიჭიერებით სახეობებს 2012 წლამდე რომ ხელისუფლება განასახიერებს ჩვენი ხალხის საუკეთესო თვისებებს და წარმოადგენ ჩვენი ხალხის ქართული ხალხის გაუტეხელ და დაუმარცხებელ სულს ეს არის ძალიან დიდი პატივი რომელიც თქვენი შრომით თავდაუზოგავი შრომით მოიპოვეთ და თქვენ შეძლეთ შეუძლებელი სპორტული მწვერვალებისკენ მიმავალ გზაზე შესაბამისად უკვე გამარჯვებული მიდიხართ ამ პარალიმპიურ თამაშებზე თუმცა ცხადია ჩვენ ჭირდება ძალიან დიდი მიღწევები თქვენგან და დარწმუნებული ვარ რომ წარმატებული იქნება ეს პარალიმპიური
თამაშები ხელისუფლება ბევრს აკეთებს იმისათვის, რომ ზოგადად დაეხმაროს ქართულ სპორტს, მათ შორის პარალიმპიურ სახეობებს. 2012 წლამდე სპორტის ორ სახეობაში მხოლოდ სამი სპორტსმენი ყავდა. დღეისათვის პარალიმპიური კომიტეტი 15 სახეობაში მოასპარეზეს 350 სპორტსმენს. აერთიანებს სპორტის ხარდაჭერის ერთ-ერთი გამოხატულება იყო ის, რომ ჩვენ გავეცით დაპირება ჩვენ ოლიმპიელებზე პრემიებთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ოქროს მედალზე არის დაწესებული მილიონიანი პრემია ჩვენი ოლიმპიელებისთვის. 500,000 არის ვერცხლის მედლის შემთხვევაში და 250,000 ლარი არის დაწესებული ბრინჯაოს მედლის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ზუსტად იდენტური პრემიები იქნება დაწესებული პარალიმპიურ თამაშებზე ჩვენი წარმატებისთვის. 2024 წლის ივნისში ეკონომიკურმა ზრდამ 7.5% შეადგინა. იანვარ-ივნისში ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელი 9% გაუტოლდა. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის განცხადებით, ივნისში ეკონომიკური ზრდა დივერსიფიცირებული იყო და მასში პოზიტიური წვლილი შეიტანა როგორც საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობების, ასევე მშენებლობის, ტრანსპორტის, დასაწყობების, ინფორმაციის, კომუნიკაციების და ტურიზმის სექტორებში ეკონომიკური აქტივობის ზრდამ. მისივე ინფორმაციით, ივნისში ექსპორტმა რეკორდულ მაჩვენებელს 80 მილიონ დოლარს გადააჭარბა. საქართველოს აქცევის მაღალი ეკონომიკური ზრდის დემონსტრირება წლის პირველ ნახევარში 9%-იანი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა, რაც არის წარმატებული ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. ბუნებრივია, წლის მეორე ნახევარში ველოდები ჩვენ ეკონომიკური ზრდის დაჩქარებას, რაც აისახება მოსახლეობის კეთილდღეობის პარამეტრების გამოძიებებზე, დასაქმების დაზე, უმუშევრობის შემცირებას. ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობი იყო ივნისის თვეში ექსპორტის მიმართულებით დაფიქსირებული ტენდენციები და როგორც მოგეხსენებათ, ივნისში ექსპორტის რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა და 580 მილიონ აშშ დოლარს გადააჭარბა. ხაზგასმელი ის გარემოება, რომ მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ადგილობრივი ექსპორტის მაჩვენებელი ივნისის თვეში, ასევე პოზიტიური ტენდენციები ფიქსირდება ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების კუთხით. ყოველივე ზემოაღნიშნულზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში 2024 წელს შენარჩუნდება მაღალი ეკონომიკური ზრდის ტენდენცია, რაც გაგრძელდება ასევე მომდევნო წლებში, რაც ფაქტობრივად პოზიტიურად აისახება საქართველოს თითოეული მოსახლეობის შემოსავლების ზრდაზე. ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე და საქსტატის ახალ მონაცემებზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრი ვაცი ირაკლი კობახიძეს კითხვა ჟურნალისტებმა დაუსვეს. მისი განცხადებით, ქვეყანამ წლის პირველი ნახევარი 9%-იანი ეკონომიკური ზრდით დაასრულა. მისივე თქმით, მნიშვნელოვანია ზრდის ტენდენცია მომავალშიც შენარჩუნდეს, რისთვისაც ყველაფერი კეთდება. ეკონომიკური ზრდა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ქვეყნის განვითარების და ჩვენ მოხარული ვართ, რომ პირველი ნახევარი, ამ წლის პირველი ნახევარი დაახურეთ 9%-იანი ეკონომიკური ზრდით. თქვენ იცით, რომ გასული 3 წლის განმავლობაში საშუალო ეკონომიკური ზრდა იყო 9.7%. ეს კარგი ტენდენცია გრძელდება წელსაც, წლემდელი მაჩვენებელი არის 9%. ჩვენთვის თავარია, რომ შევინარჩუნოთ ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპი და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება. ივლისი-აგვისტო ფიქრობ, რომ იქნება მაღალი ეკონომიკური ზრდა და წლის ბოლომდე უნდა გავაგრძელოთ. ასე ეს არის თავარი იმისათვის, რომ თანდათანობით გაუმჯობესდეს ჩვენი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა. საზღვრებს მიღმა, ასე ქვია, საერთაშორისო დიასპორულ პროექტს, რომლის მონაწილეებსაც პარლამენტმა უმასპინძლა ღონისძიებას ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეების გარდა. სხვადასხვა ქვეყანაში მცხოვრები ქართველებს ესწრებოდნენ. გაიმართა დაჯილდოების ცერემონიაც. სტუმრებმა სიმბოლური საჩუქრები მიიღეს. ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე, ახალგაზრდა დიასპორელები სხვადასხვა ქვეყნიდან ესწრებიან მონაწილეობას იღებენ აღნიშნულ ღონისძიებაში. ზოგადად უნდა ითქვას, რომ გარდა აღმასრულებელი ხელისუფლებისა ჩვენი სამინისტროსი ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების ჩართულობა და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უაღრესად მნიშვნელოვანია საპარლამენტო განზომილების როლიც. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, რომ მოახერხდა ჩამოვიდნენ ბავშვები აფხაზეთიდან, სამაჩაბლოდან და მიიღეს მონაწილეობა ამ პროექტში, ერთად ითამაშეს ეს უკდავე ნაწარმოებები და გმირები და გაერთიანდნენ. სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ჩვენი დროის გმირები იცნობდნენ ერთმანეთს, ჩვენი დროის გმირები იცნობდნენ აქაურმათ მასპინძლებს და გულშემატკივრებს და ზუსტად ჰქონდათ წარმოდგენა იმის შესახებ, თუ როგორ ზრუნავს და როგორ ელის მათ საკუთარი სამშობლო
და როგორ ესტრაფვის მათ დაბრუნებას საკუთარ ქვეყანაში. ჩვენ უნდა მაქსიმალურად ხარი დაუჭიროთ ასეთ პატრიოტულ პროექტებს. სწორედ ჩვენი მიზანით, ჩვენი ხელისუფლების მიზანით არის დიასპორელების დაბრუნება. ჩვენთვის ძალიან დიდი ემოცია იყო იმ ბავშვებისთვის, რომლებიც ჩამოვიდნენ ევროპიდან, ამერიკიდან, ჩამოვიდნენ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებიდან, აფხაზეთიდან, სამაჩაბლოდან, ცხინვალის რეგიონიდან და ასევე ჩვენი ისტორიული ჰერეთიდან. ეს არის უდიდესი გაერთიანება მოზარდების, რომლებმაც ითამაშეს სპექტაკლი ჰელადოსი, გააცოცხლეს ისეთი ემოციური როლები და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენი ემიგრანტები, რომ არ მოსწყდნენ თავიან ფესვეს, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ბავშვები იყვნენ ახლოს ჩვენს კულტურასთან, დაუახლოვდნენ სამშობლოს. მალე დედაქალაქში შიში მოპირებისთვის ადაპტირებული ტაქსები ივლიან. სატრანსპორტო პოლიტიკის სიახლეებზე მთავრობის სხდომაზე თბილისის მერმა ისაუბრა. კახაკალაძემ ვიცე-მერს ირაკლი ხმალაძეს დავალება მისცა დაიწყოს მოლაპარაკებები ტაქსის კომპანიების ხელმძღვანელებთან, რომლებიც სპეციალური საჭიროებების მქონე პირებისთვის კომფორტულ და უსაფრთხო ავტომობილებს შემოიყვანენ. მინდა შევეხო ერთ თემას, შიშომოპირებს ეხება. დღეს დედაქალაქში ბევრი ტაქსი გადაადგილდება და გვინდა, როგორც ეს განვითარებულ ბევრ ქვეყანაშია, შიშომოპირთათვის არსებობს სპეციალური მანქანები, სპეციალური ტაქსები. დღეს დედაქალაქში ბევრი კომპანია არის, რომელიც მუშაობს ტაქსების მიმართულებით. მინდა დავავალო ვიცე-მერს ირაკლი ხმალაძეს, რომ დაველაპარაკოთ, დავთხოვოთ აღნიშნულ კომპანიებს, რომ შესაბამისი აღჭურვილობის მანქანები შემოიყვანონ, რომ შიშუმოპირებს თავისუფლად შეეძლონ გადაადგილება და ტაქსის სერვისით სარგებლობაც. ომი გრძელდება უკრაინაში, დონეცკის ოლქში რუსეთის თავდასხმას ერთი ადამიანი ემსხვერპლა. ბახმუტის რაიონში 5 ადამიანი დაიჭრა, მათ შორის 2 ბავშვი. აფეთქებებია კიევის ოლქშიც, განადგურდა 13 სახლი. BBC-ის ცნობით საოკუპაციო ძალები პოკროვსკის მიმართულებით წინ მიწევენ. ბრიტანეთის თავდაცვის სამინისტროს ანალიზში ნათქვა მე, რომ სავარაუდოდ ეს ტენდენცია კიდევ რამდენიმე კვირის განმავლობაში გაგრძელდება, თუმცა შეზღუდული ოპერატიული შესაძლებლობების გამო წარუმატებელი იქნება. Nicolás Maduro opozicijos lyderebis dapatimrebis bzaneba gasa. Venesuelaši areuloba gzeldeba. Policijasan shetakebebs 11 adamiani emstropla. Samartaldamtsalma uqebam khoganashi mokmed rig strategiul obyektebze kontroli dakarga. Dakavebulia 750 adamiani. 29 ivnis daqebuli protesti samokhalako areulobashi gadaizarda. Aseobobit 1000 adamiani Nicolás Maduros mesame vadit ga prezidenteba saprotestas. Opozicijis mtkisebit man archevnebi gaaqalba. Sartashvelis organizatsiebi da dasavleti. Archevnebi shedegebis ga დამოწმებას ეთხოვ. ამერიკა ვენესუელასთვის სანქციებს განიხილავს. სანამ მშვიდობას არ დავამყარებთ, ორი ნაბიჯი უნდა მოვიმოქმედოთ. პირველი, შესრულდეს ჩემს მიერ სახელმწიფო უსაფრთხოების საბჭოსთვის მიცემული ბრძანება, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით სამხედრო და საპოლიციო კონტროლს ეხება. მეორე, ხალხი ყოველდღე ქუჩაში უნდა იყოს მობილიზებული. გუშინ კრიმინალების მასობრივ თავდასხმებს წავაწყდით. დაკავებულთა თითქმის 70% ნარკოტიკული თრობის ქვეშ იყო. შეიარაღებულები იყვნენ და აცხადებდნენ, რომ ультраმემარჯვენეებისა და ტერორისტი მარია მაჩადოს გეგმის ნაწილს წარმოადგენენ. კონსტიტუციისა და კანონის დრო დადგა. ვენესუელაში მშვიდობის მისაღწევად სამართალი აღსრულდება. ოთარ შამუგელ ლურჯი მოცვის მწარმოებელთა ასოციაციის წევრებს და ევროპელ ექსპორტიორებს შეხვდა. მხარეებმა განიხილეს სეზონის მიმდინარეობა, ექსპორტის და წარმოების ზრდის შესაძლებლობები. მინისტრმა სახელმწიფო პროგრამებზე ისაუბრა. ჰქონდა შეხვედრა ბიზნეს წარმომადგენლებთან, რომლებმაც განახორციელეს დაახლოებით 500 ტონა მოცვის ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე. ვისაუბრეთ მათთან ერთად იმ საკითხებზე, თუ როგორ შეიძლება სახელმწიფომ შემდგომში ასევე ხელი შეუწყოს ამ პროცესს. ველოდებით, რომ მომავალ წელს გაცილებით უფრო დიდი იქნება მიმართულებით მაჩვენებლები. რუსთავის კორპუსის 44 თანამშრომელმა თანამშრომელთა გადამზადებისა და პროფესიული ხელშეწყობის პროგრამა გაიარა. მათ ტრენინგ კურსის დამადასტურებელი სერტიფიკატები ქალაქის მერმა და მაჟორიტარმა გადასცეს. რუსთავის მერიაში 2 წელია მუნიციპალური სერვისების რეფორმა მიმდინარეობს. შეიქმნა ახალი ცენტრი, გაიხსნა ბიბლიოთეკა და ჩამოყალიბდა ახალი სამსახური მუნიციპალური ინსპექცია.
ჩვენი გუნდისთვის ქალაქში ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებასთან ერთ-ერთი მთავარი მიმართულება თანამშრომლების გადამზადება, კვალიფიკაციის ამაღლება, რომ კიდევ უფრო ეფექტიანად შევძლოთ ახალი პროექტების დაგეგმვა, განხორციელება და მოვლა პატრონობა. დღეს რეფორმების ცენტრმა გადაამზადა რუსთავის კორპუსის თანამშრომლები, რომლებიც დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში კიდევ უფრო წარმატებით გააგრძელებენ საქმიანობას. ეს რეინჯერების საერთაშორისო დღეა. დაცული ტერიტორიების აგენტომ თარიღი ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში აღნიშნა. ღონისძიებას ოთარ შამოგია, დიპლომატები და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საქართველოში 500-მდე რეინჯერია, მათგან 30 წლის რეინჯერის წოდება მიანიჭეს. ვილოპთ რო შევინარჩილო ჩვენი ბუნება. მიზანი ყოველასთვის ერთია, შემოუნახონ უნიკალური ბუნება შთამომავლობას. 31 ივლისი რეინჯერების მსოფლიო დღეა. ადამიანების რომლებიც მუდმივად ფლორასა და ფაუნას უფრთხილდებიან. 500-მდე რეინჯერი სხვადასხვა დაცულ ტერიტორიაზე 24 საათიან რეჟიმში მუშაობს, ყველა მათგანი სიცოცხლის რისკის ფასად. ბუნების მოვლასთან დაკავშირებით მოსახლეობასთან ხანძრებია და მაგის პრობლემები ვიწევს ხოლმე ძალიან ხშირად გადაჭრა. თუ რამე მაგალითად შეიძლება რომ ხმობა დაიწყოს ტყე, პირველები ჩვენგებულობთ მაგას. და მაგის მიხედვით უკვე გეგმავთ სამუშაოებს. ყველანაირად ვართ ამ საქმისთვის მობილიზებულები, მაგრამ მოსახლეობის გვერდში დგომაც გვაქვს, ხანძრებზეც გვეხმარებიან თუ როცა გვაქვს ხომ ხანძრები და ამიტომ ჩემი რჩევა იქნება რომ უგულისყუროთ თუ ეკიდებით საპიკინგო ადგილებზე ცელს. რეინჯერთა დღე დაცული ტერიტორიების სააგენტომ ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში აღნიშნა. ტრადიცია არც წელს დაირღვა და 500-დან 30 საუკეთესოს წლის რეინჯერის წოდება წელსაც მიენიჭა. საუკეთესო თანამშრომლებს დაღუპული რეინჯერების სახელობითი ჯილდოები გადასცეს. ეროვნული ბუნება ორ წელი არ არის მსახურები, ისე ახამაც მსახურებოდი, მანამ რეინჯერი გავხდებოდი. ულოცავ ყველას დღევანდელ დღეს რეინჯერებს. რეინჯერთა მსოფლიო დღე უნიკალური ბუნების დასაცავად გაწეული შრომის დასაფასებლად დაწესდა. ყოველ 31 ივლისი ხსენებენ იმ გარდაცვლილ რეინჯერებსაც, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლე სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულება შესწირეს. ჩვენ მეუღლე პროფესიულ საქმიანობას შეეწირა 2018 წელს. ხორბა ხანძრის კორპუსის პროცესი ჩვენთვის ძალიან ამაღელვებელი და ამავე დროს ძალიან საპასუხისმგებლოა. საამაყო არის ხოლმე ესეთი დღეები, როდესაც მისი გახსენება ხდება. ღონისძიებას გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ შამოგია, საქართველოს მთავრობის დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ისინი რა თქმა უნდა 24 საათიან რეჟიმში ახორციელებენ მონიტორინგს, ეხმარებიან ამავდროულად ვიზიტორებს, ემსახურებიან მათ და ზრუნავენ მათ უსაფრთხოებაზე და ეს არის, მე ვიტყოდი, საპატიო საქმე და ისინი ამ საქმეს ფიქსირულად ემსახურებიან და სახელმწიფო ზრუნავს და აუცილებლად იზრუნებს იმისთვის, რომ მათ ჰქონდეთ სათანადო პირობები, სამუშაო პირობები, აღჭურვილობა, რა თქმა უნდა, სოციალური გარანტიები. რეინჯერთა მსოფლიო დღე ყოველი წლის 31 ივლისს აღინიშნება. საბა ფურცოლაძის მორიგი წარმატებული ტურნირი ასტანაში მამაკაცებს შორის ჩელენჯერის კატეგორიის შეჯიბრი დასრულდა, სადაც ქართულმა ჩოგბურთელმა ფინალში ითამაშა და მეორე ადგილი დაიკავა. ფურცოლაძემ ამ შედეგით 24 სარეიტინგო ქულა გამოიმუშავა მსოფლიო რეიტინგში, 77 პოზიციით დაწინაურდა და პლანეტის საუკეთესო 500 ჩოგბურთელს შორის მოხვდა. საბა ფურცოლაძე მომდევნო ტურნირზე იტალიაში ასპარეზობს, 14-15 სექტემბერს კი თბილისში დევისის თასის გათამაშებაში მიიღებს მონაწილეობას. სექტემბრის 14-15 რიცხვებში იქნება საქართველოსი დევისის თასი, გამართება მზიურის კორტებზე. ეს დამატებითი მოტივაცია ჩვენ თვითონ ჩვენ ქვეყანაში ვთამაშობ, დამატებითი მუხტია, ძალიან გვეხმარება ყოფ თითოეულ შემატკივრის მოსვლა, იმიტომ რომ ძალიან დიდ როლს თამაშობენ ზოგადად დევისის თასზე გულშემატკივრები. პოლონეთში მივემგზავრები საკმაოდ ძლიერ ტურნირზე, მემზადების აქ საქართველოსში და იმედია კარგ შედეგებს დავდებ და კმაყოფილი ვარ რომ უკვე შემიძლია ეგეთი დონის ტურნირები ვითამაშო. ეს სხვა სიახლეებს გაცემთ ჩვენ ვებგოზე რუსთავი 2 წერტილი ჯიკული ერკი გემშდობათ 9-დან 10-მდე.